dalcegło, am lama sequars rom shegikna iluzia rom esalis humoris toliga dacema da ara politikuri magram politikuri მშვიდობის მეგობრებო, თქვენ უყურებთ კვირაში ერთხელ მიშა მშვილდაძესთან ის მეოთხე ეპიზოდს. ახლა უკვე ახალ საარჩევნო სისტემაში. გილოცავთ, თითქმის პროპორციული საარჩევნო სისტემა მიღებულია. სამოქალაქო საზოგადოება რუსთაველის გამზირზე 3 თვე ვითხოვდით, რომ ძველი, ცუდი საარჩევნო სისტემა შენარჩუნებულიყო. მაგრამ ქართულმა ოცნებამ მაინც გაიტანა თავისი და უკეთესი, უფრო დემოკრატიული საარჩევნო სისტემა მოგვახვია თავს. არ გამოვიდა დემოკრატიული პროცესებისთვის ხელის შეშლა, განაცხადა კახა კალაძემ. მინდა ვთხოვო ქართულ ოცნებას, არ დაგვინდოთ. ბარემ სასამართლოს გაათავისუფლეთ პოლიტიკური დაკვეთებისგან და ბოლომდე გაგვანადგურეთ. ძალიან უცნაური სიტუაცია შეიქმნა ქართულ პოლიტიკაში. პროპორციულ სისტემაზე გადაგდებიდან 6 თვის შემდეგ ქართული ოცნება ამაყობს, რომ საბოლოოდ მხოლოდ ნაწილობრივ გადაგვაგდო. მოდი გავიხსენოთ კახა კალაძის 25 ნოემბრის განცხადება, გადაგდებიდან 11 დღეში. რაიმე ახალი საკონსტიტუციო ცვლილების გარშემო 113 ხმის მობილიზების რესურსი დღის მდგომარეობით არ არსებობს. შესაბამისად, თემა დახურულია. რა ქენით კახი? დახურეთ თემა. ახლა კიდევ უფრო სასაცილო მდგომარეობაში არიან ის მაჟორიტარები, ვინც პროპორციულ სისტემაზე აჯანყდნენ და ახლა დაჯანყდნენ. ძალიან საინტერესოდ იმართლებს თავს გორის მაჟორიტარი დეპუტატი იოსებ მაკრახიძე. ვციტირებ: მაშინ, როცა პროპორციულს მხარი არ დაუჭირე, არ ვიცოდი, რაზე იყო საუბარი. პარლამენტის წევრმა რო არ იცის პროპორციული სისტემა რა არის, ეს იგივეა ქირურგმა რო თქვას, უი, ეს არის გული? აბა ღვიძლი რომელია? კაი, დაუშვა დეპუტატმა არ იცოდა რა არის პროპორციული სისტემა. ნუ, ჯერ როგორ უნდა დაუშვათ? მაგრამ ნუ დაუშვათ. არ იკითხა მაინც რა კანონია შემოსულიო? და თუ იკითხა, არავინ არ უთხარით, ბიჭო? ანუ მაკრახიძისთვის ყველაზე კარგ სცენარში მოვლენები ასე განვითარდა. შემოვიდა კანონი, მაკრახიძემ წაიკითხა და ვერაფერი გაუგო. თანაპარტიელებს კითხა, თუ ძმა ხარ, გეხვეწები, ამიხსენი, რა ჯანდაბა ეს პროპორციული არჩევნებიო და იმან ერთმა უთხრა, მეც არ ვიციო, მეორემ უთხრა, ეხა ამ ცალია გადარბენებზე ვარო, მესამემ უთხრა, ამ ხელა კაცი ხარ, ანაიათ არ იციო და მოკლედ მაკრახიძეც გაბრაზდა, არავინ არ მიხსნით რა პონტია ეს პროპორციული არჩევნებიო და წითელ ღილაკს დააჭირა. და აი აქ ვხვდებით, რომ მაკრახიძე ინტელექტის კოეფიციენტით 36 დეპუტატს აღემატება. იმიტომ რომ ღილაკები არაერია. მე კი ვფიქრობ, მეგობრებო, რომ უბედურება ისაა, რომ მართლა არ იცოდა რა არის პროპორციული სისტემა. უფრო დიდი უბედურება კი ისაა, რომ არც ეხლა არ იცის. არ იცის რას მისცა ხმა და თლად გადაბუგვა და პარტახი კიდე ისაა, რომ მაშინ უთხრეს არას დააჭირეო და კაია, ახლა რო უთხრეს კის დააჭირეო, მაინც. მხოლოდ 2 სიტყვის კაცი გამოდგა ოცნებაში. ბიძინა გეგიძე და კახა ოქრიაშვილი. მხოლოდ ესენი იყვნენ ქართულ ოცნებაში ისეთები, ვინც არც მაშინ დაუჭირეს კანონ პროექტს მხარი და არც ახლა.
და ასარჩევად თუ მიდგება საქმე, მე პირადად უპრინციპო მავნებლებს თანმიმდევრული მავნებლები მირჩევნია მე. გეგიძე და ოქრიაშვილი, სირცხვილი და ყოჩაღ თქვენ. ეგეთი ხება. რას გავს თქვენი საქციელი თქვენ გაგიმარჯვოთ ღმერთმა. ეხავს ქვეყნის დემოკრატიულ განვითარებას რომ ეწინააღმდეგებით გენაცვალეთ პრინციპულ სულში. აი ესეთი ამბავია. ამასობაში ნაცების რიგებში მატებაა. NDI-ის, AIRA-ის, ამერიკელი კონგრესმენების, ევროპარლამენტარების, ალეკო ელისაშვილისა და აჭარის ტელევიზიის შემდეგ ოცნების მთავარმა ნაცების დეტექტორმა ირაკლი კობახიძემ პატრიოტთა ალიანსს უწოდა ნაცები. ირაკლის განცხადებით ნაცებმა ადამ არშანია და ემზარ კვიციანი ჩამოაშორეს კანონპროექტის კენჭისყრას. ამის შემდეგ უფრო მაგარ რაღაცას ამბობს. ადამ არშანიასთან დაკავშირებით მაგალითად მეორე მოსმენა იყო და ვიკითხეთ, სად იყო ადამ არშანია? გვითხრეს რომ იყო რაჭაში, ჰქონდა წნევა, ვერ ჩამოდიოდა რაჭიდან სიმაღლის გამო. ჩვენ გადავამოწმეთ ჩვენი პარტიული ხაზით. სად იმყოფებოდა ადამ არშანია და იმყოფებოდა ქობულეთში. ზღვაზე. ადას ადგილას მეწყინებოდა. ნუ თუ ადა იმდენად მნიშვნელოვანი პერსონა არ არის, რომ სუსს დაედგინა მისი ადგილსამყოფელი. სუსი ადაზე არ მოაცილეთ და პარტიული ხაზით გადაამოწმეთ, ხო? პარტიული ხაზით გადამოწმება არ ვიცი რა არის. მაგრამ მაინც. მე და ჩემი გადაცემის შემოქმედებითი ჯგუფი მომავალშიც მხარს უჭერთ, რომ ადამ არშანია იყოს სულ რაჭაში და სიმაღლის გამო ვერ ჩამოდიოდეს პარლამენტში. ემზარ კვიციანსაც დარწმუნებული ვარ, პარლამენტში ყოფნას მთაში ყოფნა ურჩევნია. უბრალოდ დეპუტატის იმუნიტეტიც სჭირდება მაგას და მე მაგიტომა ასეთი. საერთაშორისო ორგანიზაციებს და საქართველოს მეგობარ ქვეყნებს გაეხარდათ საკონსტიტუციო ცვლილებების მიღება. გილოცავთ, შემდეგი ნაბიჯია მართლმსაჯულების პოლიტიზირების შეწყვეტა, განაცხადა ანდრიუს კუბილიუსმა. გილოცავთ ცვლილებების მიღებას და კვლავ მოუწოდებ ყველა მხარეს სრულად შეასრულოს 8 მარტის შეთანხმება. ეს ადამ კინზინგერი იყო. ნეტავ რატომ ითხოვენ ასე აქტიურად დასავლელი პარტნიორები თავისუფალ სასამართლოს? ცნობისთვის, კინზინგერმა ან კუბილიუსმა რამე დანაშაული რო ჩაიდინონ, ქართულ სასამართლოში არავინ გაასამართლებს მაინც. ანუ ჯერჯერობით რაც ზუსტად ვიცით ისაა, რომ თავისთვის არ უნდათ. ახლა კი რუბრიკა სირცხვილი და თავის მოჭრა. პარლამენტმა ობიექტივის რედაქტორი ბონდო მძინარიშვილი საქართველოს საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს წევრად აირჩია. მას 95-მა დეპუტატმა დაუჭირა მხარი. მათ შორის არიან არჩილ თალაკვაძე და ირაკლი კობახიძე. ეს ადამიანები იმიტომ გამოვყავი, რომ ამერიკაში ჩადიან, კონგრესმენებს ხვდებიან და არწმუნებენ, რომ საქართველოს პროდასავლური კურსისთვის არ გადაუხვევია. ახლა წაგიკითხავთ ბონდო მძინარაშვილის ტოპ 3 განცხადებას ამერიკაზე. პირველი, ჩვენ ვიცით ამერიკამ რაც ჩაიდინა ჩრდილო აფრიკაში და ახლო აღმოსავლეთში, ეს ყველასთვის ცნობილია. გაანადგურა მილიონობით ადამიანი დემოკრატიის დამყარების მიზნით. მეორე, ყველა ის უბედურება რაც ჩვენ თავს არის, ეს ყველაფერი მოდის ოკეანის გაღმიდან. აქ შესაძლოა ბრაზილიას ან პერუს გულისხმობა. მესამე, ოკუპირებულ ტერიტორიას რუსები აკონტროლებენ. დანარჩენი ოკუპირებული აქვს შეერთებულ შტატებს. ოღონდ ამას არ ვეძახით ოკუპაციას. ბონდოსთვის ჩვენ ასეთი მაისური დავამზადეთ. მობრძანდით ბონდო ჩვენთან ვაჟა-ფშაველას 45 ნომერში და გადმოგცემთ ამ მაისურს. ან პრინტს გამოგიგზავნით მეილზე. არჩილ თალაკვაძეს და ირაკლი კობახიძეს კი შუბლის ძარღვის გაქრობას უსურვებ. იმიტომ რომ კიდე რო ჩახვალთ ამერიკაში და შეხვდებით კონგრესმენებს, აღარ დაგჭირდებათ. პირიქით, ხელს შეგიშლით. აი ასე ოსტატურად გადავედით მეგობრებო გადაცემის მთავარ თემაზე. ამერიკა. დღეს 4 ივლისია, ამერიკის დამოუკიდებლობის დღე და გადავწყვიტეთ ამ გადაცემის ჩასაანალიზებელი თემა იყოს ამერიკა და საქართველო, ჩახუტება, ძმობა და გეოპოლიტიკაც. საქართველოს გარდა ამერიკა ერთადერთი სახელმწიფოა, რომლის დამოუკიდებლობის დღეც ქართველებს გვახსოვს.
ჩემი აზრით ლიეტუვასაც ეკუთვნის ჩვენგან რომ მისი დამოუკიდებლობის დღე ყველას გვახსოვდეს 11 მარტი ბარემ დავიმახსოვროთ აქ ამერიკელებისთვის 4 ივლისი ნაციონალური დღესასწაულია ამ დღეზე ქართველებმა ძირითადად ფილმებიდან ვიცით ამერიკელები გარეთ გამოდიან ლუდს სვამენ ჰოტ-დოგებს ჭამენ ისვენებენ ბეისბოლს თამაშობენ აი ესენი მართალია აი მე რომ უცხო პლანეტელები მოდიან და უილ სმის და მის ძმაკაცებს სამყაროს გადარჩენა უწევთ ეგ აღარ არის მართალი Welcome to Earth. ამერიკელებისთვის ეს დღე ისეთივე მნიშვნელოვანია როგორც ჩვენთვის 26 მაისი ოღონდ არ ამგონია პანდემიის გამო წელს ამერიკის დროშები არ გაშალონ და ტრამპმა ჯერ რომელიმე პასტორს მიულოცოს დაბადების დღე და მერე ხალხს 4 ივლისი რომელიმე პასტორს რა ჩვენ არ დაგვეზარა და ვიპოვეთ სტეფენსვილში წმინდა პატრიკის სახელობის ტაძრის პასტორს მამა ტიმოთი ალენ ესკის 4 ივლისს აქვს დაბადების დღე. ჰა 1776 წლის 4 ივლისს კონგრესმა ბენჟამინ ფრანკლინის მეთაურობით დამოუკიდებლობის დეკლარაცია მიიღო. 4 ივლისს ამერიკის დაბადების დღესაც უწოდებენ, ვინაიდან ამ დღეს ამერიკის 13-მა კოლონიამ ბრიტანეთისგან დამოუკიდებლობა გამოაცხადა, რამაც საფუძველი ჩაუყარა ამერიკის შეერთებული შტატების დღევანდელი სახით ჩამოყალიბებას. ამერიკელმა ხალხმა ბენჟამინ ფრანკლინი დააფასა და ახლა ის ყველასათვის ნაცნობ და ბევრისთვის მონატრებულ $100 კუპიურაზეა გამოსახული. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ფრანკლინს ჩვენც ძალიან ვაფასებთ. იმდენად რომ მზად ვართ ერთი ბენჟამინ ფრანკლინი 3 შოთა რუსთაველში გავცვალოთ. დამოუკიდებლობის დეკლარაციას ამერიკელები ძალიან უფრთხილდებიან. ტყვია გაუმტარ კონტეინერში ინახება და მისი ნახვის საშუალება ხალხს მხოლოდ დღისით აქვს. ნიკოლას კეიჯამდე და არც მერე, არც მოპარვა უცდია ვინმეს და არც გადაწერა. გვინდა ამერიკას დაბადების დღე მიულოცოთ, თან მოვალეობის მოხდის მიზნით კი არა, როგორც Facebook-ზე ულოცავენ ხოლმე ერთმანეთს. არა, მართლა რომ მიულოცოთ. მართლა მიროცვა რასაც ქვია, ანუ ეგ გვინდა. ფულს ვერ მივცემ და ამით რასაც უნდა იმას ვერ იყიდიან, იმიტომ რომ ეგ ფული შეიძლება ისევ ამერიკის მოცემული იყოს და უხერხულია. ძვირფასო ამერიკა, გილოცავთ 244 წლის იუბილეს მზიანი საქართველოდან. აი თქვენ რომ ფლორიდას ეძახით მზიანს. ეგრე ვერა ვართ, მაგრამ ივლისი-აგვისტო აქაც საკაიფოდ ცხელა. კიდევ ბევრი გვაქვს საერთო. სამოქალაქო ომი თქვენც გქონდათ და ჩვენც. თავისუფლებისთვის თქვენც ბევრი იბრძოლეთ და ჩვენც. NBA-ის ბეჭდები თქვენც გაქვთ და ჩვენც. ქართული არც თქვენმა პრეზიდენტმა იცის, არც ჩვენმა. თქვენი ასაკის ხეები რო გვიდგას ეზოებში, ეგ ხუმრობა უკვე აქაც უკბილოა. იმიტომ რომ აღარც არის ეგრე. ეგეთი ხეები ახლა მარტო ბიზნესს აქვს. მოკლედ, გილოცავთ დამოუკიდებლობის ერთადერთ დღეს. ჩვენ რამდენჯერმე გამოვაცხადეთ. რა გვექნა? რუსეთი გვყავს ჩვენ მეზობლად. სადღაც 6 თვის წინ ვერაფერს გისურვებდით, მაგრამ ახლა პანდემიის დამარცხებას გისურვებთ. და რაც მე ვერ დაგლოცოთ, ღმერთმა დალოცოს ამერიკა. ხა ჩვენ ხალხსაც მივეცით საშუალება ამერიკისთვის მიელოცოთ 4 ივნისი. 4 ივლისი. ვნახოთ, რას ფიქრობს ხალხი აქვე, ვაჟაზე და სხვაგანაც. ამერიკა ხალხს უსურვებდი ბედნიერებას და ჯანმრთელობას და გახარებას. ამერიკაში უსურვებდი მშვიდობას, რა თქმა უნდა. კონსერვატორების გამარჯვებას და ჩვენთან სტრატეგიული პარტნიორობის გაგრძელებას. ბედნიერება და ჯანმრთელობა ყველას. ამერიკას რაც უსურვებ და უსურვებ თავისუფლებას, რაც აქვთ. უფრო მეტ თავისუფლებას ვიდრე დღეს არიან. ყველაზე თავისუფალი ქვეყანაა ჩემთვის პირადად. ავიც ბედნიერებას, სიხარულს და ყველაფერს საუკეთესოს არც კი სამყაროში არსებობს. ვუსურვებ ამერიკელებს და ზოგადად ამერიკას პრობლემების მოგვარებას, საქართველოს ჩვენი ქვეყნის დახმარებას და ხელის არჩევას. ჰა, აქვე პატარა თხოვნა ამერიკის საელჩო საკონსულო დეპარტამენტს. თქვენ ფიქრობთ, რომ უმრავლესობას, ვინც თქვენთან ვიზის მისაღებად შემოდის, ამერიკაში დარჩენა და ცხოვრება უნდა. და მართლები ხართ, მაგრამ ჩვენც მართლები ვართ. ამიტომ
ამიტომ უფრო თამამად შემოგვიშვით. შეგვიძლია კარგი რაღაცები შემოვიტანოთ. მაგალითად, გიორგი ბალანჩივაძე რო არ შემოგეშვათ. კლასიკური ბალეტის მიმართულება კიდევ დიდხანს არ გექნებოდათ. ნუ ვიცით რომ კლასიკური ბალეტი თქვენს კიდიათ და ჩვენს, მაგრამ ბაიძ მაგალითისთვის თქვი. თქვენზე მხოლოდ ერთხელ ვიყავით ნაწყენი. მართლა, ეს სერიოზული თემაა. ძვირფასო ამერიკა, თქვენზე ერთხელ ვიყავით ნაწყენი 1918-21 წლებში, პირველი რესპუბლიკის დროს. ჩვენი დამოუკიდებლობა რო არ აღიარეთ და სომხეთის რო აღიარეთ. მაგრამ, ნუ, არა უშავს. მე მაინც ორივე დაგვიპყრო რუსეთმა და აზრი არ ქონდა მაგას გადაწყვეტი მნიშვნელობა. სამაგეროდ გვახსოვს და მადლობელი ვართ ყველა იმ სიკეთისთვის, რაც საბჭოთა კავშირის მერე გაგვიკეთეთ. მაქსიმალურად ვცდილობთ არ გაწყენინოთ. იმედია არ გწყინთ, რომ ქართულ ვიკიპედიაში სტატია ამერიკის დამოუკიდებლობის დღე მხოლოდ 2 აბზაცისგან შედგება და სტატია გია ვოლსკი 5 აბზაცისგან. ალბათ გია ვოლსკი ვერ იფიქრებდა, რომ ამ კონტექსტში შეიძლება და მეხსენებინა, მაგრამ მინდა იცოდეს, რომ ნებისმიერი თემიდან შემიძლია მივიდე გია ვოლსკიმდე. ასევე ნებისმიერი თემიდან შემიძლია მივიდე სპორტამდე და აქვე ბოდიში, რომ NBA vote ზაზა ფაჩულიას გამო All-Star-ის არჩევნების წესის შეცვლა მოგიწიათ. იმედია არჩევნების ძველ წესს დააბრუნებთ, იმიტომ რომ ახლა გოგა ბითაძე გვინდა რომ ვათამაშოთ All-Star-ში. ერთი შანსიც მოგვეცით. გადავიდეთ ამერიკა-საქართველოს ურთიერთობების ისტორიაზე. ახლა რომ ამერიკელები წერილებს წერენ და გულშემატკივრობენ ადამიანის უფლებების დაცვაში, იყო დრო, როცა ჩვენ წერდით წერილებს იქით. 1866 წელს იაკობ გოგებაშვილმა თავისი პუბლიცისტური მოღვაწეობა ამერიკის თემით დაიწყო და გაზეთ დროებაში გამოაქვეყნა წერილი ამერიკა პოლიტიკური მიმოხილვა. იაკობ გოგებაშვილი აქებს აბრაამ ლინკოლნს მონობის წინააღმდეგ ბრძოლის გამო. ანუ მაშინ იაკობ გოგებაშვილი იყო ჩვენი ადამ კინზინგერი მათთვის. პირიქით. ამერიკის თემაზე აქტიურად წერდნენ ნილია ჭავჭავაძე, ნიკო ნიკოლაძე, გიორგი წერეთელი, დავით მიქელაძე, არჩილ ჯორჯაძე და სხვები. ახლა ამერიკაზე წერენ დათო, მაკა, ტორტები საჩხერეში და მერე ბუსტავენ Facebook-ზე ანტიდასავლურ გათხოვებს. 1891 წელს საქართველოში გამოიცა წიგნი ჯორჯ ვაშინგტონზე. ძალიან მაგარი სათაური აქვს ამ წიგნს. გიორგი ვაშინგტონი. გიორგი ვაშინგტონი, ამერიკის განმათავისუფლებელი. აქვე გამოვდივარ ინიციატივით ბუშის ქუჩას გადაერქვა სახელი და გახდეს გიორგი ბუშის ქუჩა. მე-19 საუკუნის ბოლოს ბათუმში ამერიკის საკონსულო გაიხსნა, რაც ამერიკასთან ურთიერთობების გაღრმავების საფუძველი უნდა ყოფილიყო, მაგრამ სამწუხაროდ საქართველოს პირველ რესპუბლიკას 1918-21 წლებში ამერიკასთან რთული ურთიერთობა ჰქონდა. ამერიკამ უარი თქვა საქართველოს დამოუკიდებლობის აღიარებაზე, ამას რამდენიმე მიზეზი ჰქონდა. პირველი, ამერიკას არ სურდა რუსეთთან ურთიერთობების გაფუჭება. მეორე, ჩვენმა დიპლომატიამ კარგად ვერ იმუშავა ამერიკელებთან და ვერ დაანახა საქართველოს მნიშვნელობა იმ პერიოდის გეოპოლიტიკურ რუკაზე. და თან იმასაც ვერ იტყვი, რომ მაშინ ნაცები უშლიდნენ ხელს. და მესამე მიზეზი იყო პატარ-პატარა ინციდენტებიც. მაგალითად, 1918 წელს საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა ევგენი გეგეჭკორმა მებაჟეებს ამერიკელი დიპლომატის ჩემოდანი გააჩხრეკინა. რამაც ძალიან განარისხა ამერიკის კონსული ფელიქს უილოუბი სმიტი და ჩვენს ხელისუფლებას სულ ფსევდომთავრობა ეძახა. მოდი შევთანხმდეთ, რომ დიპლომატის ბარგის გაჩხრეკა საერთოდ არ ეხმარება ქვეყნებს შორის მეგობრობის გაღრმავებას. ფელიქს უილოუბი სმიტი 1920 წელს ჩარლზ მოზერმა შეცვალა, რომელმაც საქართველოს ძალაგამოცლილი და კორუფციის კერა უწოდა. რატომ? იმიტომ რომ საქართველოში ჩამოსული ამერიკის დიპლომატიური მისიის ყველა წევრი გაძარცვეს. მოდი შევთანხმდეთ, რომ დიპლომატების გაძარცვა საერთოდ არ ეხმარება ქვეყნებს შორის მეგობრობის გაღრმავებას. ამის შემდეგ ამერიკის მხარდაჭერის მოსაპოვებლად ქართული ჯიგრული მეთოდი ვცადეთ პირველმა რესპუბლიკამ. ჩვენ და აზერბაიჯანსაც არ აღიარებდა ამერიკა და აზერბაიჯანს როგორც ჩანს მაშინაც ფული ჰქონდა. მოკლედ, ჩვენ და აზერბაიჯანმა ფული შევკარით
და ერთ-ერთი კონგრესმენი მოვისყიდეთ კონგრესში ჩვენი საკითხის ლობირებისთვის. სამწუხაროდ 1919 წლის კონგრესში ეს ადამიანი ვეღარ მოხვდა. ანუ წააგო იქ არჩევნები და შეგვჭა მოსყიდული ვიღაც კაცი. ნეტა მაშინ ყოფილიყვნენ ნაცები. იმიტომ რომ გიავალსკის თუ დაუჯერებთ, ნაცების გავლენის ქვეშაა მთელი კონგრესი. და როგორც უკვე გითხარით, ნებისმიერი თემიდან შემიძლია მივიდე გიავალსკი. ამერიკის მხარდაჭერა ძალიან დაგვაკლდა, რათა ერთა ლიგის წევრები გამხდარიყავით. 1919 წელს პირველი მსოფლიო ომის შემდეგ შექმნილი ერთა ლიგა ერთდროულად ასრულებდა მაშინდელი ნატოსა და გაეროს ფუნქციებს. ორგანიზაცია მოწოდებული იყო სახელმწიფოთა შორის კეთილგანწყობის დასამყარებლად, საყოველთაო მშვიდობისა და უშიშროების განსამტკიცებლად. საქართველოს სურვილი გამოთქვა შესულიყო ერთა ლიგაში, თუმცა წესდებაში იყო მეათე მუხლი, როგორც ახლა არის ნატოს წესდებაში მეხუთე, რომელიც ითვალისწინებდა ორგანიზაციის წევრი ნებისმიერი ქვეყნის დაცვას გარე აგრესიის შემთხვევაში. ამიტომაც არ მიგვიღეს. ამ ორგანიზაციაში მიღებისთვის მაშინ ჩვენგან არ ითხოვდნენ დემოკრატიას, ადამიანის უფლებების დაცვას, გენდერულ თანასწორობას, თავისუფალ სასამართლოს და არჩევნებს. არადა მაშინ გვქონდა მართლა. ახლა ითხოვენ და აღარ გვაქვს. მოკლედ, დასავლეთის მოთხოვნები და დემოკრატია საქართველოში ჯერჯერობით ვერ დავამთხვიეთ ერთმანეთს, ვერ დავასინქრონეთ. ზოგადად დროის დამთხვევა არ ყოფილა ადვილი მეგობრებო, დამეთანხმება ჩემი შოუს ერთგული მაყურებელიც, ვინც აგერ უკვე მეოთხე შაბათია უშედეგოდ ელოდება გადაცემის ზუსტად საათზე დაწყებას. საქართველო-ამერიკის ურთიერთობები რადიკალურად შეიცვალა საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ. დამოუკიდებლობის მოპოვების დღიდან ამერიკა ჩვენს გვერდითაა და უკვე 29 წელია დამოუკიდებელი სახელმწიფო ვართ, რაც რეკორდია. გადაბმულად ამდენი ხანი დამოუკიდებელი არ ყოფილვართ იმ დღის შემდეგ, რაც რუსეთმა გადაწყვიტა, რომ ასე არ უნდა იყოს. ამერიკის შეერთებული შტატები ბოლო 28 წლის განმავლობაში დაგვეხმარა 4 მილიარდ რაღაცით. აი მარტო ამ რაღაცით რო დაგხმარებოდა 348 მილიონ 400,000 დოლარით დაგვეხმარებოდა. ანუ ეგ რაღაც არის 348 მილიონი დოლარი. რომ წარმოვიდგინოთ რამდენია, მაგალითად 2001 წელს საქართველოს ბიუჯეტი 900 მილიონი ლარი იყო და 340 მილიონით გაირღვა. მესამედით რომ არ სრულდება ბიუჯეტი, ეგ გარღვევა აღარ არის, ეგ არის შემოგედგლიზა. და უნდა გადააგდო, სახში ჩასაცმელადაც არ გამოდგება. ამ 4 მილიარდ რაღაც დახმარებაში არ ითვლება მაგალითად USAID-ის დახმარება, რომელიც საქართველოს უკვე 1,8 მილიონი დოლარით დაეხმარა, ეს ცალკე ხაზია. ამ დახმარებებში არ ითვლება მაგალითად აი ეს ამბავი. გელა ჩარკვიანის წიგნში ნაცნობ ქიმერათა ფერხული ვკითხულობთ ასეთ ისტორიას. 1992 წელს საქართველოში ხორბლის მარაგი იწურებოდა, რაც ღარიბ ქვეყანაში ბუნტის საფრთხეს ქმნიდა. საქართველოს დელეგაცია იმ წელს ეუთოს სამიტზე იმყოფებოდა, სადაც ედუარდ შევარდნაძემ დროიხელთა და გიორგი ბუშ უფროსთან მივიდა. მაშინ ის იყო ამერიკის პრეზიდენტი. ციტირებ ედუარდისა და ბუშის დიალოგს. ჯორჯ, ვიცი, ახლა შენთან ვინც მოდის, ყველა რაღაცას გთხოვს. იცოდე, მე იმისთვის მოვედი შენთან, რომ არაფერი გთხოვო. ბუშს სახეზე ღიმილმა გადაურბინა. პირდაპირ თქვი ედუარდ, რა გინდა? ამ დიალოგის გაგრძელება წიგნში აღარ წერია. ამბავი კი ასე დასრულდა. რამდენიმე საათში სახელმწიფო მდივანი ჯეიმს ბეიკერი მიუახლოვდა გელა ჩარკვიანს და უთხრა, დააწყნარა ედუარდი 30,000 ტონა ხორბლით დატვირთული გემი უკვე შავ ზღვაშია და საქართველოსკენ მოემართება. თუ გავითვალისწინებთ იმ ფაქტს, რომ რამდენიმე საათში გემის ხორბლით დატვირთვა შეუძლებელია, უნდა ვივარაუდოთ, რომ ეს გემი სხვა ჩვენსავით გაჭირვებულ ქვეყანაში მიდიოდა და ამერიკელებმა უთხრეს საქართველოსკენ გადაუხვიეთ, იმათ უფრო უჭირდო. ახლა იმათ უფრო უჭირდო და
თუ ასია, მადლობა ამერიკას და ბოდიში იმ ქვეყანას. 1992-2000 წლებში, როცა ყველაზე ძალიან გვიჭირდა ამერიკა 860 მილიონი დოლარით დაგვეხმარა. ამ პერიოდში საქართველოში შუქი არ იყო, გაზი არ იყო, გზა არ დაგებულა, პენსიები და ხელფასები გაყინული იყო და რაში დავხარჯეთ ამდენი ფული არ ვიცი. ნუ კაი, თქვათ, ვიღაცეებმა მოტეხეთ რაღაც ნაწილი, მაგრამ თქვენ რაღაცში დახარჯეთ. გართობა არ იყო, არაფერი არ იყო. მართლა, ვიღაცეებს ალბათ დღემდე შენახული აქვს. ამერიკის ყველა დახმარება რომ ჩამოვთვალო, ჭავჭავაძის რეაბილიტაციაზე მეტი დრო დამჭირდება. ამიტომ მხოლოდ რამდენიმე შევეხები. რომ გითხრათ 2008 წელს რუსეთი ამერიკამ შეაჩერა მეთქი, დამიჯერებთ? იმედი არ დამიჯერებთ, მე საიდან უნდა ვიცოდე ვინ შეაჩერა რუსეთი. პოლონეთის მოქმედმა პრეზიდენტმა ანჯეი დუდამ რამდენიმე დღის წინ განაცხადა. 2008 წელს რუსეთი საქართველოს თავს დაესხა, მისი იმპერიული მიზნები კი ამერიკამ შეაჩერა. აი ამას დაუჯერეთ. რატომ მოვიყვანე არგუმენტად პოლონეთის პრეზიდენტის სიტყვები? საქართველოს პრეზიდენტი არ ამბობს ამას და რადგან საქართველოს სასიკეთო განცხადებებს ხან რომელი ქვეყნის პრეზიდენტი აკეთებს და ხან რომელი ფრილანსერი პრეზიდენტი ხო არა ვიყვანოთ. ან სხვადასხვა ქვეყნის პრეზიდენტებს შეუთანხმდეთ, რომ თავისუფალ დროს ჩვენზე კარგი განცხადებები გააკეთონ. თუ ვინმეს ეს იდეა არ მოგეწონათ, ველოდები თქვენ აზრს, რატო? 2008 წელს ომის გამო ამერიკამ მოგცა $1 მილიარდი და შავ ზღვაში შემოიყვანა სამხედრო გემები. გარდა ამისა, თბილისის აეროპორტის ასაფრენ ბილიკზე ამერიკამ დააყენა სატვირთო თვითმფრინავები, ჰერკულესები, რათა რუსეთს აეროპორტი ვერ დაებომბა. და რას ამბობდნენ მაშინ ქართველი რუსეთუმეები? ამერიკა წყლით და პამპერსებით დაგვეხმარაო. ახლა რაც შეეხება გემს, რომელმაც ქართველი რუსეთუმეების აზრით პამპერსები და წყალი შემოიტანა. ამ გემზე განთავსებული იყო ხმელეთი ჰაერის ტიპის ანტისახომალდო რაკეტები, მოქმედების რადიუსი 120-185 კილომეტრი, ფრენის სიმაღლე 24 კილომეტრი. გემი ასევე შეიარაღებული იყო ჰარპუნის რაკეტებით, მოქმედების რადიუსი საშუალოდ 90-220 კილომეტრი. ხომალდის შეიარაღებაში ასევე იყო 90 ერთეული ტომაჰავკის ტიპის მრავალფუნქციური, სტრატეგიული და ტაქტიკური დანიშნულების ფრთოსანი რაკეტა, მოქმედების რადიუსი 1300-2500 კილომეტრი. მასზე შესაძლებელია ბირთვული ქობინის დაყენებაც. არ ვიცი მე თვითონაც რატომ გამახსენდა, მაგრამ მაინც შეგახსენებთ, რომ ბათუმიდან მოსკოვამდე 2000 კილომეტრია. საქართველოსა და ამერიკას შორის მეგობრობა და თანამშრომლობა ყველაზე ინტენსიური 2004-2008 წლებში იყო. 2004 წლის იანვარში საქართველოში ჩამოვიდა ამერიკის სახელმწიფო მდივანი კოლინ პაუელი. ერთი წლის შემდეგ საქართველოს ისტორიაში პირველად ამერიკის პრეზიდენტი გვეწვია. გიორგი ბუში უმცროსი. ამერიკის ისტორიაში სულ 4 პრეზიდენტი მოკლეს: ლინკოლნი, გარფილდი, მაკინლი და კენედი. ამ სიის 5-მდე გაზრდა სადაავლაბრელმა ვოვა არუთინოვმა. საბედნიეროდ არუთინოვის ხელყუმბარა არაფეთქდა. მორწმუნე ადამიანი რო არ ვარ, იცით ალბათ, მაგრამ მეც კი მჯერა რომ მაშინ უფალმა დაგვიფარა. FBI-მ, CIA-მ, პენტაგონმა ალბათ ამ ტერაქტის ყველა შესაძლო ვერსია განიხილეს. რატომ მოხდა ეს ტერაქტი? რატომ მოხდა ეს ტერაქტი საქართველოში? ერაყი ხო არ იდგა ამ ყველაფრის უკან? ან ავღანეთი, იქნებ რუსეთი, ან სულაც ჩრდილოეთ კორეა, მაგრამ სწორი ვერსია მაინც ვერ გამოიცნეს. იმიტომ რომ ტერაქტის мотиваცია აღმოჩნდა აი ეს. ყველაზე კარგი იქნებოდა, თუ მეკნებოდა ფული და წავიდოდი ვთქვათ რუმინეთში, სადაც იგივე ბუში გამოდიოდა. მაგრამ ფული რო არა მაქვს. დაფინანსირება რო არა მაქვს. ანუ საქართველოში ბუშს იმიტომ კლავდა რომ ფული არ ქონდა. რაღაცნაირად მესმის ამ ადამიანის. კულტურას ვაფინანსებთ ბიუჯეტიდან, სპორტს ვაფინანსებთ, პირველ არხს ვაფინანსებთ. ტერორისტებს საერთოდ არ აქვს ხელშეკრულება. ახალგაზრდა ტალანტები რატომ უნდა მიდიოდნენ სირიაში? მიუხედავად იმისა, რომ ამერიკას კინაღამ პრეზიდენტი აუფეთქეთ, ჩვენი მეგობრობა გაგრძელდა. ბუშის ვიზიტის შემდეგ სახელმწიფო მდივანი კონდოლიზა რაისი გვესტუმრა, ასევე ვიცე-პრეზიდენტი დიკ ჩეინი.
2012 წლის შემდეგ ამერიკიდან ამ დონის დიპლომატი აღარ ჩამოსულა. პანდემია ვითომ. არ ვიცი, მე სხვა ვერსია არ მაქვს. როგორც საქართველოში იტყვიან, საშვილიშვილო საქმე იყო ლუგარის ლაბორატორია, რომლის საქართველოსთვის აშენება ამერიკას 350 მილიონი დოლარი დაუჯდა. ძალიან მაგარი რაღაც რომ კეთდებოდა, ჯერ კიდევ მაშინ მივხვდით, როდესაც რუსეთმა და ქართველმა რუსეთუმეებმა ლუგარის ლაბორატორიის გაშავება დაიწყეს. კორონავირუსის პანდემიამ კი ყველას დაგვანახა, თურმე რატომ ებრძოდნენ ლუგარის ლაბორატორიას. ძალიან ბევრს საუბრობთ ლუგარის ლაბორატორიაზე, მაგრამ იშვიათად ვახსენებთ თვითონ რიჩარდ ლუგარს. ვინ არის ეს კაცი? ამერიკელებს არ ეშინიათ პირიქით უნდათ ამ დონის ტექნოლოგიურ ინვესტიციების ჩადება მის მეგობარ მოკავშირე ქვეყანაში, იმიტომ რომ ეს არის ასევე ინვესტიცია საქართველოს გეოდენ მომავალში. ეს იმათ გასაგონად ვამბობ, ვიცი ძახში რომ რა განსხვავება ამერიკა რუსეთში, ძალიან დიდი განსხვავება. და კიდე ეს არის ის კაცი. აი ეს კაცი არის რიჩარდ ლუგარი. მიშა რომ ნაზად ადებს ხელს მხარზე, მაგითაც შეგვიძლია მივხვდეთ რომ პატივსაცემი კაცია. თორე გემრიად მოუტყაპუნებდეს. რიჩარდ ლუგარი 2019 წელს გარდაიცვალა და შეგვიძლია ვთქვათ დიდი მეგობარი დაკარგა საქართველოს. თუმცა სამაგერო დარჩა მისი განხორციელებული იდეა. იდეა კი მოგეხსენებათ ხანდახან სიცოცხლეზე ძვირფასია, რადგან თაობებს ემსახურება. გონი მართლმადიდებელი არ იყო არც რიჩარდ ლუგარი, მაგრამ მაინც ეკუთვნის რომ ვთქვათ გაანათლოს ღმერთმა. განაცემის ბოლოს კი რომ შევაჯამოთ დღევანდელი თემა რა შეგვიძლია რომ ვთქვათ. დღეს ამერიკა და საქართველოს სტრატეგიული პარტნიორები ვართ და როგორც ჩვენ ვცდილობთ დავარწმუნოთ ამერიკელები, ეს სტრატეგიული პარტნიორობა დგას ჩვენი ეროვნული ღირებულებების თანხვედრაზე, იმ ღირებულებებთან, რაზეც ამერიკის შეერთებული შტატების დამოუკიდებლობის დეკლარაციაშიც არის საუბარი, თანასწორობა და თავისუფლება. ამიტომაც სულ ორი რამე უნდა ვისურვოთ ჩვენთვის, რომ ამერიკა იყოს ჩვენი მეგობარი და ამავდროულად იყოს თანასწორობის და თავისუფლების იდეათა ერთგული, რომ არასდროს და ემსგავსოს რუსეთს. ეს იმის ნიშანიც იქნება, რომ ჩვენც არ ვატყუებთ და მართლა თანასწორობის და თავისუფლებისთვის ვიბრძვით მათთან ერთად. ამერიკაშიც არის პრობლემები, მათ შორის ადამიანის უფლებებშიც. ამერიკასაც გაუკეთებია ცუდი რაღაცები. თუმცა, როდესაც ამერიკა ვიეტნამში შევიდა, მთელი ამერიკა ქუჩაში გამოვიდა და აპროტესტებდა ამ ამბავს. აი რუსეთშიც რომ ეგრე ხდებოდეს, ვიტყოდი რომ მეორე რუსეთი არსებობს. ამერიკა თუ ცუდად მოიქცევა, მეორე ამერიკა ყველაფერს გააკეთებს, რომ ეს ცუდად მოქცევა მალე დასრულდეს. ამიტომაც არის ამერიკა მსოფლიოში ყველაზე დიადი სახელმწიფო და რუსეთი ყველაზე დიდი. კიდევ ერთხელ ულოცავ ამერიკელ ხალხს 4 ივლისს მალე დაამარცხეთ კორონა და მერე უფრო საშიშ ვირუსებსაც მივხედოთ. მანამდე კი ერთი კვირით გემშვიდობებით. მადლობა ყურადღებისთვის, მომავალ შაბათამდე.